შვიდობა თქვენ და ჩემო საყვარელო დანო და ძმანო. ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს განვაახლებთ მამა გაბრიელის წიგნის თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა კითხვას. გაბრიელ ბერის რუბრიკიდან. შევჩერდით 197 გვერდზე და აქედან გავაგრძელოთ. ერთმა მორწმუნემ ძალიან სთხოვა მამა გაბრიელს, რომ მიეღო. ბერმა კითხა, რასელი ჩემგან? რა გნებავთ? მიმსვლელმა დაუფიქრებლად სთხოვა, მინდა თქვენი ზიარი ჰაერით ვისუნთქო. გაეღიმა გაბრიელ ბერს და თქვა, ჰაერსაც მართმევთ? ბერთან დაახლოებამდე მრავალი წლის განმავლობაში ვცდილობდი ეკლესიურად მეცხოვრა. თავიდან თითქმის 1 წელი ვაკვირდებოდი მამა გაბრიელს, მაინტერესებდა საიდან ქონდა მას ასეთი ძალა და ნიჭი. მე მასთან არც ასწაულის, არც წინასწარმეტყველებისა და არც აზრების წაკითხვისათვის მივსულ ვარ. რადგან წმინდა წერილით ვიცოდი, რომ ბოროტს არც ერთი მოვლენის წარმოჩენა არ გაუჭირდებოდა. ვეძებდი მოძღვარს და არ მინდოდა ვინმეს ბრმად გავყოლოდი. წმინდა მამების სწავლებიდან ვიცოდი, რომ აღსარების საიდუმლო ეშმაკისათვის შეუცნობელი იყო. გაბრიელ ბერის თითქოს უწყოდა ამ მოლოდინის შესახებ განგებ თავადვე გამირბოდა სასაუბროდ. როდესაც მოლოდინი მთლიანად ამომეწურა და მცირედით საკმარისი იყო, რათა საბოლოოდ გავცლოდი ბერს, სახლში ხატებთან მივედი, ჩემი უძლურება ვაღიარე და უფალსა და დედა ღვთისმშობელს ვთხოვე გულით, მომეხმარეთ, გამაგებინეთ, საიდან აქვს მამა გაბრიელს ამხელა ძალა. დღეს მივდივარ მცხეთაში და ან უნდა დავრჩე მამა გაბრიელთან, ან საერთოდ უნდა წამოვიდე მისგან. იმ დღეს მონასტრის ჭიშკართან ერთი ნაცნობი მღვდელი შემხვდა და კერძო საუბარში მითხრა, რა საერთო გაქვს მაგ ლოთთან? ტყუილად კარგავ დროს. მე გავიფიქრე, კიდევ ამის თქმა მინდოდა? წირვა დაიწყო. სამთავროში მისულ სხვებთან ერთად სტიქარით მოსილს მამა გაბრიელმა მრისხანეთ შემიძახა. წაეთრი აქედან, ჩემმა თვალებმა არ დაგინახოს. გული ყელში მომებჯინა. თავს ვკიცხავდი გაბრიელ ბერთან დაახლოების სურვილის გამოც კი. როდესაც წირვა დასრულდა, ბოღმა მორეულს და თვალზე ცრემლ მომდგარს უკვე მტკიცედ მქონდა გადაწყვეტილი, რომ გაბრიელ ბერთან ფეხი აღარ მიმედგა. უხმოდ ჩქარა ჩავუარე კიბის მოაჯირთან მყოფს და გასასვლელისაკენ გავწიე. მალხაზი, მოდი აქ ჩემთან, მოდი. საოცარი სიყვარულითა და სითბოთი აღსებული ხმით დამიძახა მამა გაბრიელმა. თითქოს სულ სხვა პიროვნება იყო ჩემს წინაშე. მივედი. ხელით იქვე მდგარი სკამისკენ მიმანიშნა, დაჯექი ჩემთან. მე ვედრებოდა ბერი, სკამზე მჯდომი წამოაყენა. შენადექი აქედან ჩქარა? ადგილი გამითავისუფლა. გვერდით მომისვა, ხელები ჩემს მუხლზე დააწყო, აწყლიანებული თვალებით ქვემოდან ამხედა სახეზე და მითხრა, მე ვიცი შენი უძლურება, რომ ვერ გამიგე. გწამდეს ჩემი. შემდეგ ჩემს ცხოვრებაზე ჩამომიგდო სიტყვა. აღსარებაში ნათქვამ ცოდვებზე მესაუბრა. ის ძველი ცოდვების გამიხსენა და მთელი სიზუსტით აღმიწერა, თან კონკრეტულად მითხრა და გამაგებინა, სკოლაში რომ ცოდვა ჩაიდინე, ის აღსარებაში რატომ არ თქვიო? სინამდვილეში ის ცოდვა დავიწყებული მქონდა, მართლაც არ მithქვამს აღსარებაში და უნდა მომენანიებინა. აი ასეთი დიდი წმინდანი, ბუმბერაზი და ფსიქოლოგი იყო გაბრიელ ბერი. მასთან სიყვარული და სიმდაბლე ვნახე. მეუბნებოდა, ქრისტე ღმერთი თამდაბლობითა და სიბრძნით იცნესო. დიდი სიწმინდე რომ ჰქონდა, ამას უბრალოდ მივხვდი, რადგან წმინდა მამების გადმოცემიდან ვიცოდი, რომ გულთა ხედვა და ცოდვებისათვის ტირილი აღსარების საიდუმლოში სათქმელი ცოდვების ცოდნა მხოლოდ წმინდანთა ხვედრია.
ყოველივეს მამა გაბრიელთან საკუთარი თვალით ვნახე. ყოფილა შემთხვევა, როცა მორწმუნეებისათვის მათ მიერ ჩადენილი ცოდვები შეუხსენებია. ერთხელ მეუღლესთან უსიამოვნება მომივიდა და მამა გაბრიელთან გაბრაზებული მივედი. მან მოულოდნელად მითხრა, რომ მე არქიმანდრიტი გავხდებოდი. ყველა იქ მყოფმა სიხარულით მომილოცა, მე კი ძალიან ავღელდი შინაგანად. გონებაში ასეთი აზრი გამიჩნდა, ნუ თუ მეუღლეს მოუვა რაიმე. ან მონაზვნად წავა, ან კიდევ რა უნდა მოხდეს? არქიმანდრიტი რომ გავხდე. გარეგნულად არც შევიმჩნიე, რომ ვღელავდი და გავიღიმე. ამ პარტავანმა თითქოს გამიხარდა. რადგან არქიმანდრიტობა მაღალი ტიტულია, ამ დროს გაბრიელ ბერმა მითხრა, შეგეშინდა? მან ჩემი გული დაინახა. ამ ამბის შემდეგ სახლში დაბრუნებულმა მეუღლეს ყველაფერი უამბე, მასაც შეეშინდა, მაგრამ როდესაც მე დავამშვიდე და ვუთხარი, რომ არავით არა არქიმანდრიტობას არ ვაპირებდი, იქვე შევრიგდით. აი ასე შეგვაერთა ბერმა, ამის შემდეგ აღარ გიჩხუბია. მამა გაბრიელს უთხარი, რა ვქნა ვერ ვტირი ცოდვებისათვის მეთქი, მან კი მიპასუხა, ზოგი იმას ტირის, სინანული რომ არა აქვს. ამ ნათქვამმა ძლიერ იმოქმედა ჩემზე და ამის შემდეგ სინანული დამაწყებინა. გაბრიელ ბერი არავის კრავდა ხელს, არავის უარყოფდა, არ განიკითხავდა. ადამიანებს ცოდვის გამო, თუ არა მაქვს ცოდვა, წმიდანი ყოფილვარ, ამბობდა ის. ერთ პიროვნებაზე, ვისთანაც ხალხი დადიოდა, იმიტომ რომ თითქოს მას სული წმინდა ელაპარაკებოდა, გაბრიელ ბერმა თქვა, რას ამბობ? კაც სული წმინდა რომ ელაპარაკებოდეს, ის ხომ თავს დაიმდაბლებს, ქვეშ გაძურება და თუნდაც იმას რომ სული წმინდა ელაპარაკებოდეს, შენ რომ მიდიხარ მასა რა, გინდა სული წმინდა მაგის პირით გელაპარაკებოდეს? გაიკვირვა მან. იგი მასთან მისულ ადამიანებს ყოველთვის დააფიქრებდა ცოდვების სიმძიმეზე და ცდილობდა შეეყვარებინათ მოწყალე ყოვლის მიმტევებელი უფალი. შეეყვარებინათ და დახმარებოდნენ ერთმანეთს, ცოდვა მოეძულებინათ. ის საოცრად თანამგრძობი იყო. შეეძლო ადამიანის გულის ტკივილი გაეგო უთქმელად. ის არათუ გაიგებდა, გრძნობდა სხვის სიხარულს, ტკივილსა და შვებას. გაბრიელ ბერი სახარებისეული სიტყვებით მოძღვრავდა. გულით სინანულია, როდესაც ახსერებაში ნათქვამ ცოდვას, შენდობის მერე აღარ გაიმეორებ. ესე იგი შეიზიზღე ცოდვა, გადააგდე და საერთოდ აღარ გააკეთებ. გულით სინანულის დროს შეიძლება საერთოდ არ წარმოგივიდეს ცრემლი. ეს უფრო მეტია, ვიდრე ახსარებაზე სულ ცრემლი გდიოდეს, შენდობის მერე კი ისევ ჩაიდინო ცოდვა. ეს არ არის გულით სინანული. გულით სინანული მეტია ცრემლით სინანულზე. თუ გულით სინანულს ცრემლიც დაემატა, ეს ყველაზე კარგია. საერთოდ ცრემლი წმენდს ცოდვებს. ოღონდ ყოველივეს ეხება ნეფსით ცოდვებს. უნებლიე ცოდვას ვერავინ გაექცევა და ყოველთვის უნდა ითქვას ახსარებაში. გულმხურვალე სინანული განსწმებს ცოდვას. აღამაღლებს დაცემულს და შვებას მიანიჭებს კაცის სულს. ერთხელ ასეთი რამ მოხდა. მეძავმა, რომელსაც მრავალი სიძვისა და ცოდვის შემდეგ სინანული დაუფლებოდა, განწმენდა და მონაზვნად აღკვეცა გადაწყვიტა. მაგრამ მონასტრის კარიბჭეთან უსულოდ დაეცა. მასთან ერთად უფლის წინაშე ანგელოზნი და დემონები წავსდგნენ, ცოდვა მადლის აღსაწონად. მაგრამ კეთილ საქმეთაგან ვერ ამოიძიეს. მიუბრუნდნენ ანგელოზნი უფალს, იესო ქრისტეს, იდიდოს მისმა სახელმა. იგია ყველასთვის სიცოცხლის მიმნიჭებელი და სულის გამყვანი, უფალმა ბრძანა
ეს მე გავიყვანი ამ ქვეყნიდან. რომ არ გამეყვანა ის მონაზონი იქნებოდა. დიდია მისი ცოდვა, მაგრამ მე მისი გადაწყვეტილება შემიწირავს. გულით სინანული განასპეტაკებს სულს და სასუფეველს მოუპოვებს ადამიანს. მასთან მისულ ხშირად თავადვე გამოკითხავდა ყოველივე, ცდილობდა გაერკვია, რამდენად შეითვისეს მისი შეგონებანი. ერთხელ იკითხა: ორი იარაღიანი კაცი როცა ჩხუბობს, უნდა ჩავერიოთ? რა თქმა უნდა, მამა გაბრიელ, უნდა ჩავერიოთ, გავაშველოთ, უპასუხეთ. ბერმაკი სწრაფად განმარტა: რამხელა უგუნურებაა. რომ მოკლას, თქვა თქვენთვის კარგია, მაგრამ მოყვასზე არ გიფიქრიათ? კვლელობის ცოდა რომ უნდა ჩაადენინო. შენ თუ შეგიძლია გული გეუბნება ამ მასზე მეტი ძალა უფლება გაქვს? აი მაშინ უნდა ჩაერიო. თუ არ შეგიძლია და ძალა არ ყოფნის, უნდა თქვა მამაო ჩვენო. და როგორც უფალს უნდა, ისე იქნება ყველაფერი. იმ შემთხვევაში რა ვქნა, როცა სარწმუნოების გამო მკლავენ, მაშინაც მოყვასე ვიფიქრო? ამ შემთხვევაში სარწმუნოების დაცვა და თუ სარწმუნოებას არ დაიცავ, დაიღუპები. თქვათ ყაჩაღები ხატს იპარავენ ეკლესიიდან და წინააღმდეგობის გაწევა არ შემიძლია, რადგან ჩემზე ძლიერები არიან და ვიცი რომ მომკლავენ, როგორ მოვიქცე? როცა ისინი იპარავენ, მოპარვის ცოდვაში ვარდებიან. თუ სიწმინდეს იპარავენ, ცოდვა მით უფრო მძიმეა. მაგრამ მაინც მოპარვის ცოდვა ედება და არა მკვლელობისა. შენ ამ შემთხვევაში ილოცე, თქვი მამაო ჩვენო. შენ თუ არ შეგიძლია მათი გაჩერება, მოპარვის ცოდვას დაამატებინებ მკვლელობის ცოდვას. ეკლესიური ნივთები პატრიარქის განკარგულებაშია. თუ წინამძღვრის ან პატრიარქის კურთხევის სიწმინდეებს იცავ, ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა ჩაერიო. სიწმინდეთა დაცვისას თუ მოგკლენს, სარწმუნოების დაცვის გამო შედიხარ სასუფეველში. და თუ არ დაიცავ, პასუხს აგებ და მოგეკითხება. რა ვუპასუხო, როცა შემეკითხებიან, მორწმუნე ვარ თუ არა? პირდაპირ უთხარი. ძროხა და ხარი ხომ არა ვარ, ურწმუნო ვიყო, კაცი ვარ და მორწმუნე მეთქი. ამ სიტყვებს ქადაგებას დაამატებდა. მაშურავნი და ტვირთმძიმენი არიან ცოდვილნი და დიდი ცოდვილნი, მაგრამ მარხვით, ლოცვითა და ზიარებით დიდი ცოდვილნი, დიდი წმინდანი გამხდარან. ფიქრი და შიში გვმართებს ცოდვებზე, სიკვდილზე, განკითხვაზე, ჯოჯოხეთზე, მკვდრეთით აღდგომაზე, სულის უკვდავებაზე, მარადისობაზე, სინანულსა და სასუფეველში დამკვიდრებაზე. რომელი უყვარ ნუფალსა, სწავლის და ტანჯის, ებრაელთა მიმართ ეპისტოლე 12:6. უფალმა ყოველთვის რომ გვამცნოს, როგორ ვუყვარ ვართ, მაშინ მტერი ყოფილა შენი. განსაცდელს იმიტომ გვაძლევს ცოდვილთ, რომ გამოვიცადოთ, ვისწავლოთ, განმტკიცდეთ და ოდეს ცოდვათა ჩვენთა გამო განსაცდელთა წინაშე წარვს დგებით, დათმენის, წრთობისა და განწმედის გზით მადლი ღვთისა განმრავლდება. ღმერთი დაუსაბამო სიკეთე, დაუსაბამო სიმართლე და სიყვარულია. ვისაც სიმართლე და სიკეთე უყვარს, იმას ღმერთი უყვარს და ღმერთიც ვით საკუთარ შვილს ისე შეიყვარებს მას. ჩვენ უძლურებს და სუსტებს უფალი ნაკლებად მოგკითხავს, ძლიერებს კი ძლიერად. მამაო, მე ყველაზე დიდი ცოდვილი ვარ. ეს ამპარტავნება უნდა თქვა დიდი ცოდვილი. თორემ რა გამოდის, შენ ყველა ცოდვას ხედავ და ამიტომ იცი რომ იმათზე დიდი ცოდვილი ხარ?
გიხაროდეს თუ გრძნობ რომ ცოდვილი ხარ. ხოლო ცოდვებს კი მოერიდე. თლად წმინდანი ნუ იქნები, წმინდა ბერი წმინდად წარწყმდაო. ძირს ნუ დაეშვები, საშუალოდ იღვაწე და ცხონდები. გაბრიელ ბერთან დაახლოებული და მისი ლოცვის მსახსოვებელი ერისკაცი ოთარ ნიკოლაიშვილი იხსენებს. ერთხელ გაბრიელ ბერმა ჩემთვის მოულოდნელად პორნოგრაფიული ჟურნალი და სურათები მომთხოვა. თან გაკვირვებულს მიხსნიდა რომ გამოცდილებისთვის აინტერესებდა და აუცილებელი იყო კურთხევის შესრულება. თავიდან კარიკატურების დონეზე შესრულებული ჟურნალი ჩაუტანე. მაგრამ გაბრაზებით მიაგდო და უფრო მკაფიოდ მომთხოვა. მე მაინც მომერიდა და ნახევრად შიშველ მდგომარეობაში დასურათებული ეროტიკული ჟურნალი ჩაუტანე. გაბრაზებულმა ისიც იქვე მოისროლა და კატეგორიულად მომთხოვა. მურწასავით ნამდვილი და ცოცხალი სურათი მიმეტანა. რამდენიმე დღის შემდეგ ჩავაკითხე იმ იმედით, რომ იქნება აღარც ხსომებოდა. უკან გამომაგდო, თან გამაფრთხილა, რომ ურჩობისთვის დავისჩებოდი. ეზოში რამდენიმე ნაცნობი და მონასტრის წევრი ვნახე, რომელთაც უკვე იქ ჩატანილი ჟურნალები ენახათ და განიკითხავდნენ. ამის საბაბად ჩემი თავი მივიჩნიე, ჩემს თავზე გაბრაზებულს მოულოდნელად ერთი ადრე ჩადენილი ცოდვა გამახსენდა. გაბრიელ ბერის გაცნობამდე რამდენიმე წლით ადრე სანამ მორწმუნე გავხდებოდი, მეგობარმა დაუკითხავად სურათი მაშინ გადამიღო, როცა ორ ქალთან ერთად მეძინა. შემდეგში ეს სურათი ზოგიერთ მივიწყებულ საბუთთან ერთად სეიფში მქონდა შენახული. და აღარც მახსოვდა. იმ დღესვე სურათი მოვძებნე, მენიშნა რომ სურათზე ტახტთან ახლოს პატარა მაგიდაზე სხვა რაღაცეებთან ერთად მოხარშული მურწაც იდო. სურათი დავწვი. იმ დროს ჩემი ირგვლივ მყოფნი საკმაოდ მორწმუნე ადამიანად მიცნობდნენ. რამდენიმე დღეში ჩემი სურვილის გარეშე თავისებური მიზეზით ჩემს სეიფს რამდენიმე ადამიანი ჩხრეკდა. ის სურათი კი ჩემთვის დიდი განსაცდელი იქნებოდა. ამის მერე რომ ჩავედი მამა გაბრიელს აღარც უხსენებია მსგავსი რამ. ამ ამბებს გავსად მრავალნი მხოლოდ მოგვიანებით მიმხვდარან გაბრიელ ბერის კეთილრჩევას. რამხელა განსაცდელისაგან უხსნია ისინი. სტუმარს მამა გაბრიელი ყოველთვის პურითა და მარილით ხვდებოდა. ეს არ იყო შემთხვევითი. რამე თუ მარილი ქრისტიანული სიყვარულის სიმბოლოა, პური კი საუკუნო ცხოვრების. მისი მხრიდან მსგავსი დახვედრა ნიშნავდა იმას, რომ იგი საუფლო სიყვარულით ხვდებოდა და საუკუნო ცხოვრებას უსურვებდა მომსვლელთ. ეს არის ალბათ ქართული ტერმინის პურმარილის არსის განმარტება. გაბრიელ ბერის სენაკში ასასვლელი კიბის თავში იჯდა და ეკლესიაში შემსვლელთ ათვალიერებდა. მისი ყურადღება მიიპყრო ერთმა ქალმა, რომელსაც დროის შეუფერებელი თეთრი ლაბადა ეცვა. მასთან ყოფმა მონაზონმა ხმამაღლა გაიკვირვა, მამა გაბრიელმა უსაყვედურა. ძვირფასო მეგობრებო, გავდივართ რეკლამაზე და რამდენიმე ხანში დაგიბრუნდებით. მეგობრებო, დავბრუნდით რეკლამიდან, ვაგრძელებთ გაბრიელ ბერის წიგნის თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა კითხვას. მამა გაბრიელმა უსაყვედურა. რატომ განიკითხე? ახლა შენ შეიძლება თეთრი ლაბადა ჩაიცვა. რატომ ეცემა ხოლმე ადამიანი? იმიტომ რომ ადგეს. თუ არ დაეცი, აღდგომა არ იქნება. თუ არაფერი აწუხებს კაცს, იტყვის ღმერთი რად მინდაო. ამას უფალი უშვებს, რათა აღადგინოს, მიიზიდოს თავისკენ. და თუ უფალი უშვებს, შენ ადამიანს როცა განიკითხავ, დაცემულ კაცს კი არ განიკითხავ, არამედ ღმერთს. რატომ არის ეს ადამიანი ასეთ მდგომარეობაშიო?
თუ კაცმა შესწოდა და განიკითხე, ხოლო საღამოს თუ იტირა და მოინანია, უფალი გეტყვის, მე რომ მიუტევე, შენ დაინახე? მცირე ხნის დუმილის შემდეგ იგავით გუკითხა. ორი ბავშვი იყიდებოდა ბაზარზე. ერთი საროსკიპოს მფლობელმა წაიყვანა და გაზარდა ისე, რომ ბავშვმა არ იცოდა მონასტერი თუ არსებობდა. მეორე ბავშვი მონასტრის წინამძღვარმა ნახა, იყიდა და წაიყვანა. ეს ბავშვი ისე გაიზარდა, რომ არ იცოდა საროსკიპო თუ არსებობდა. აბა მითხარით, გარდაცვალების შემდეგ სად წავლენ ისინი? არ ვიცით, უთხარით ჩვენ, მამა გაბრიელმა გვიპასუხა, არც ანგელოზებმა იციან, ღმერთი როგორ განიკითხავს ადამიანს. ერთხელ რაღაც საქმეზე თბილისის ძველ უბნებში მომიწია სიარული. სომხურ ტაძრებს როგორც მწვალებლურს, რამდენჯერმე ზიზღით ჩაუარე და განკითხვაში ვიყავი. იმ დღეს გაბრიელ ბერთან მისვლა მომიხდა, კელიაში ჯდომისას ისე რომ არაფერი მithქვამს, ასეთი რამ წარმოთქვა. კი, მაგრამ რა დაგიშავა ეჩმიაძინმა? როგორც სვეტი ცხოველია ჩვენთვის, ისეა სომხებისთვის ეჩმიაძინი. ეჩმიაძინი ერთ მოსულს ნიშნავს. იმ ადგილას ღმერთი გამოცხადდა და დიდი სიწმინდეა. კი, მაგრამ რა იცი, როდისაა აშენებული ტაძრები, იქნებ მანამდე აშენებული, სანამ სომხები მონოფიზიტობას მიიღებდნენ. ზოგიერთი გაბრიელ ბერს ეკითხებოდა, მუსლიმანი გადარჩება თუ არაო? ის პასუხობდა, რა თქვენი საქმეა? განკითხვაში ხართ და ღმერთმა დაგვიფაროს განკითხვისაგან. ვაი იმას, ვიც ასეთ კითხვებს იძლევა. ასეთებს საკუთარი სული ცხონება ავიწყდებათ. ისე, ვინც არ შეინანებს და ნათელს არ იღებს, აბა როგორ ცხონდება? მამა გაბრიელი ცოდვათა მუდმივი განცდისთვის მოუწოდებდა ადამიანებს, მაგრამ გადამეტებული, პირფერული და ფარისევლური წუხილი მასთან არავის გაუვიდოდა. ამბობდა, ვინც აღდგომის შემდეგ ბრწყინვალე შვიდეულის დღეებში იტირებს, ის იუდაზე უარესიაო. მასთან ხშირად დადიოდა ერთი მორწმუნე და გამუდმებით თავის ცოდვებზე ტიროდა. მიუხედავად არაერთგზის დამშვიდებისა, იგი მუდამ ერთსა და იმავეს შეშიოდა. ერთ-ერთი მისვლისას მამა გაბრიელმა შესვლისთანავე დაასწრო და ახლა თვითონ დაიწყო ტირილი და თავისი ცოდვების ჩამოთვლა. გაოგნებულმა ქალმა თავისი ცოდვები დაივიწყა და მამა გაბრიელს ანუგეშებდა. იგივე განმეორდა მაშინაც, როცა მონაზონსა და ერისკაცთან ერთად მგზავრობდა. თითქოს და სრულიად უსაფუძვლოდ მამა გაბრიელმა თავის ცოდვათა ჩამოთვლა დაიწყო. მთელი გზა არ გაჩერებულა. მონაზონი დიდად ჩააფიქრა ბერის სიტყვებმა და გაიფიქრა, მე წმინდანი მეგონა, ეს კი ვინ ყოფილა? ერისკაც კი წარედ მოხდა გულზე ჩივილი. მამა გაბრიელმა მისის ცოდვები ჩამოთვალა, სასწრაფოდ მონანიებასა და აღმოფხრას რომ ითხოვდნენ. ძილის წინ რამდენიმე წუთით კარგად დააკვირდი შენ საქციელს. მთელი დღის განმავლობაში რას აკეთებდი? რა არ მოგეწონა, სად სცოდე, რა არ უნდა გეთქვა, ანგარიში ჩააბარე შენს თავს. მუდამ ყურადღები და ფხიზლად იყავი შენი თავის მიმართ. ამბობდა ის. ღვთისმოშიშობის ნიჭთა შორის მამა გაბრიელი მორჩილების გრძნობასაც გამოარჩევდა. მკვეთრად მუდამ ამბობდა, რომ მხოლოდ მორჩილებით მიიღწევა სარწმუნოებრივი განბრძნობა. თუმცა მორჩილებასაც დიდი სიბრძნე სჭირდება. ერთხელ მორჩილებით ავხსებულ ბერ მონაზონს კითხა,
ნუ თუ ყველაფერში უნდა დამიჯეროთ. დიახ, მამა გაბრიელ. რამ ხელა უგუნურებაა. მე რომ თიდან გადმოვეშვა. შენც უნდა გადმომყვე? ღვთისგან კურთხევა ადამიანს თავში აქვს. იგი წმინდათა ცხოვრებითა და თავს გადახდენილი ამბებით გვასწავლიდა ამ სათნოებას. ერთი წმინდა ბერი იყო და ერთი მორჩილი ყავდა. ამ ბერმა უთხრა მორჩილს: წადი ბაღში და კომბოსტოს ჩითილი უკუღმა ჩარგე. მორჩილმა გაიფიქრა, სიბერისაგან რომ ამბობს, თვითონაც არ იცისო და ჩითილი წაღმა ჩარგო. ნერგმა არ გაიხარა. ამის გამო ბერმა უთხრა, აი ეს არის ურჩობის ნაყოფი. მორჩილმა გულისხმაყო და პატიებას თხოვა. წავიდა და ჩითილი უკუღმა ჩარგო. გაიხარა ნერგმა. აი ეს უკვე მორჩილების ნაყოფია, მიუგო ბერმა მორჩილს. მორჩილებაში ყოფნა აღემატება წირვაზე დასწრებას. მაშინაც კი თუ მონაზონს სურს, რომ წირვას დაესწროს. ამ დროს კი მონასტრის იღუმენიამ რაიმე საქმე დაავალა. როცა ერთხელ მამა გაბრიელს ვაშლი შემოსწირეს, მან დედა პარასკევას უთხრა: მურაბა გავაკეთოთ, ოღონდ მარცვლებიანად მოხარშე. მან არ დაუჯერა. იფიქრა ამჟავდებაო და თავისებურად გააკეთა. მცირე ხნის შემდეგ ყველა ქილა ამჟავდა. მას 30 კვერცხით შესწირეს. აკურთხა და შემწირველს თხოვა, რომ 15 ცალი უკან წაეღოთ. არ წაიღო შემწირველმა, თქვენ გქონდეთო. ბერმა ისინი გადაყარა. აბა ურჩობის ნაყოფს ხომ არ შევჭამდიო? თქვა მან დანანებით. შემოწირული ცხვარი თავის მკურნალ ექიმს აჩუქა. წაიყვანეო. ექიმა იუარა იმ მიზეზით, რომ უფასოდ მკურნალობდა. 3 დღის შემდეგ ცხვარი მოკვდა. მამა გაბრიელმა თქვა: აი ესეც ურჩობის ნაყოფია. ჩემს სიცოცხლეში არ მახსოვს, რომ შემოწირული ცხვარი მომკვდარიყოს. იმავე დღეს ერთ-ერთი მრევლთაგანი შენდობისათვის მიისწრაფვოდა მამა გაბრიელთან. მის ოჯახს ფინანსური გაჭირვების დღე ედგა. გადაწყვიტეს ძმის კუთვნილი მანქანის გაყიდვა. მამა გაბრიელმა შესთავაზა მონასტრისთვის მიეყიდათ. ძმამ ქვა ააგდო და თავი შეუშვირა. არაფრით დათანხმდა გაყიდვაზე. იმავე დღეებში საშინელ ავარიაში მოყვა, თავადაც ძლივს გადარჩა, სიკვდილს ხოლო მანქანა ერთიანად დაილეცა. ბერი გაბრიელი ამ პარტავნებისა და სიჯიუტით აღხსებულთაგან არავის შეიწყნარებდა. ასეთნი მისგან მხოლოდ გაკიცხვასა და რისხვას იმსახურებდნენ. განსაკუთრებით ისინი, ვინც რწმენის საბურველში გახვეულნი, ამ ქვეყნიური ვნებებით აღსილიყვნენ. მასთან მონასტრიდან მორჩილი მოვიდა რჩევისათვის. მამა გაბრიელმა საჭმელი შესთავაზა. მორჩილმა იუარა. ცოტა ხნის შემდეგ ისევ სთხოვა: ჭამეო. კვლავ იუარა და მოიმიზეზა, რომ ნაჭამი იყო. მაშინ გაბრიელ ბერმა მკაცრად უთხრა, სენაკიდან გასულიყო. როდესაც მორჩილი გავიდა, კითხეს: რა დააშავა ისეთი ბერის რისხვა რომ დაიმსახურაო? მაგისთვის რა უნდა მერჩია? ჭამა უთხოვე და უარი მითხრა. სხვა რამეს როგორ გაიგებდა? მიიღეს პასუხად. ერთი მღვდელი იხსენებს: მივედი მამა გაბრიელთან და უთხარი: მაპატიე მამა გაბრიელ, მაგრამ მე არ მწამ შენი სასწაულების. მას არ მწამს, ხო? რადგან ასე მოურიდებლად მივედი, მიბრძანა, აბა დაიჩოქე. მე დავიჩოქე, როგორც უფროს ადამიანს პატივი ვეცე, მე მეუბნება. აბა ადექი, კურთხევას გაძლევ. მაგრამ თუ ბიჭი ხარ, ფეხზე წამოდექი. წარმოიდგინე, ფეხზე ვერ წამოვდექი. გამიშეშდა ყველაფერი. სანამ თვითონ არ ამაყენა ვერავდექი. ერთი სტიქაროსანი დავით კონჯარია იხსენებს.
ერთხელ სამთავროს დედა მონასტერში მამა გაბრიელმა თავრობის წარმომადგენლები დააჩოქა. გაკვირვებულმა გულში გავიფიქრე, როგორ დაიჩოქეს. ამ დროს მამა გაბრიელმა შემომხედა და დამიძახა, მივედი, მითხრა, დაიჩოქე. მე არ დავიჩოქე, რადგან მაშინ არ ვიცოდი, რას ნიშნავდა მორჩილება. უთხარი არ დავიჩოქებ მეთქი. დაიჩოქებო. მითხრა და უეცრად მუხლებში ძალა წამერთვა. ჩავიკეცე და შუბლი დავარტყი მიწას. სანამ არ მითხრა ადექიო, ვეღარ ავდექი. გაბრიელ ბერისთვის გამონაკლისი არ არსებობდა. იგი მკაცრი იყო ყველასა და ყველაფრის მიმართ, თუ სადმე მცირედად მაინც შეილახებოდა ქრისტიანული მორალი. მორჩილმა მონასტრის მორიგე მეკუჭნავე სთხოვა საჭმელი მიეცა მისი ნაცნობისათვის. მეკუჭნავეს განკარგულებაში არ იყო საჭმლის გაცემა, რადგან უნდა მოეპარა. უარი უთხრა. მორჩილი მეტანიებს აკეთებდა და ისე სთხოვდა საჭმლის გაცემას. მაგრამ მონაზონი მტკიცე დიდგა თავისაზე. მოგვიანებით მეკუჭნავე გაბრიელ ბერს დაეკითხა, რამდენად სათნო იყო მისი სიმტკიცე. საჭმელი რომ არ გაატანე, სწორად მოგცეულ ხარ. რადგან შენი არ იყო და უნდა მოგეპარა. წინამძღვრისთვის გეთქვა და გაატანდა. მაგრამ კაც რომ მეტანიებს აკეთებინებდი ქალის წინაშე, თან ბოლომდე და არ შეაჩერე, წადი ახლა და ორჯერ მეტი მეტანია გაუკეთე. უპასუხა მან, მამა გაბრიელთან დაახლოებული მრევლის წევრი იხსენებს. ჩემი სისუსტისა და უძლურების გამო ერთხელ გავიფიქრე, თუ ასე ძალიან უნდა რომ მონასტერში მივიდე. მომანდომოს უფრო მეტად. იმოქმედოს ჩემთვის მეთქი. მამა გაბრიელმა იმ წამსვე მიმატოვა. შევიდა კელიაში, ლამაზად შეიმოსა კუნკულ ბარტყულითა და მანტიით, ხელში კვერთხი დაიჭირა და მე დიდი გასაღები მომაწოდა და მითხრა, ტაძარს დღეს შენ გააღებ. როდესაც სახეზე შევხედე, მივხვდი რომ სალოსობას იწყებდა. ეს იყო ყველაზე მძიმე დღეები. იმასაც მივხვდი რომ რაღაც ცხოვრებისეული განსაცდელი მელოდა. განსაღებებით ხელში წინ დამიყენა, ნელა ჩავიარეთ კიბე, როდესაც ტაძარს მივადექით, კარი ვერაფრით ვერ გავაღე. დიდხანს ვეწვალე, თან ფიქრობდი მონასტერში რომ წავიდე, ნამდვილად დამეხმარება, ჭეშმარიტებას დამანახებს მეთქი. ამის გაფიქრება იყო და კარი თვითონ გამიღო. თან მითხრა, არ წახვიდე, ახლა ღუმელს ავანთებ, მოსვლა ღვთისნება იყო, წასვლაც ღვთისნებაა. სულ მიყვირდა და ფიქრობდი თუ როგორ დგებოდნენ მონასტერში დედები დილის 4 საათზე. დაუღლელად ლოცვასა და შრომაში ატარებდნენ მთელ დღეს. მეც მინდა მონასტერში, მაგრამ არ შემიძლია მეთქი. ამის შემდეგ მამა გაბრიელი საგანგებოდ ყოველ დილით 8 საათზე მიბარებდა. მე ჩემი სიზარმაცის გამო მუდმივად მაგვიანდებოდა და ფაცხა-ფუცხით მივრბოდი. ის კი მლანძღავდა და მთათხავდა. ერთხელაც დავაგვიანე და მოუბოდიშე, თავი დახარა და არაფერი მითხრა. ამის შემდეგ ისევ დამაგვიანდა. როდესაც სენაკს მივადექი, კარი დაკეტილი დამხვდა. აღარ მიმიღო. მის მორჩილებაში ყველაფერი ზუსტად უნდა შეგესრულებინა. მამა გაბრიელი მასწავლიდა, ამ პარტავანს რომ უთხრა, ამ პარტავანო იუკადრისებს, ხოლო თამდამას რომ უთხრა, მიიღებს. მისი ყოველი სიტყვა, რჩევა თუ დავალება კურთხეული იყო და ზუსტად შესრულებას მოითხოვდა. მან ყველაფერი იცოდა და ცხადად ხედავდა, რასაც ვაკეთებდით. შეცდომის უფლებას არ გვაძლევდა. იმავე წამში გვსჯიდა. რათა იქ ღვთის სამჟავროზე განსჯისას არ დავსჯილიყავით. გარდა იმისა, რომ თავის საყვარელ შვილებში მორჩილების სათნოებას ნერგავდა, გაბრიელ ბერი მოყვასისადმი თანაგრძნობისა და მათთვის საკუთარი სურვილების დათმობასაც მოითხოვდა. ერთი მრევლთაგანი იხსენებს. ერთხელ მამა გაბრიელმა მე და ერთი ბერი კელიაში ცოტა ხნი დაგვტოვა და გვითხრა, ფეხი არ მოიცვალოთ. სანამ არ მოვალ, რაც გენებოთ და გინდოდეთ, აქ არის მიირთვითო. თვითონ კარი გაიხურა.
ვერი მკაცრ მარხვაზე იყო. არაფერს იღებდა. მე კი მომართა რომ საჭმელი მეჭამა. თავიდან თავი შევიკავე და გავიფიქრე რახან იგი არაფერს ჭამდა მისი სიყვარულისათვის მეც მომეთმინა. მაგრამ სულმა წამძლია და გემრიელად მივირთვი. ჭურჭელს თავსახური კლავინდებურად დავაფარე და კმაყოფილებით ამოვისუნთქე. ცოტა ხნის შემდეგ შემოვიდა მამა გაბრიელი, მივიდა და მათლაფას თავის სწრაფად მოხადა. ჩაიხედა, უყურა, 2-3 წუთი ისევ დაახურა თავსახური და ისევ სწრაფად გავიდა გარეთ. იმ დღის შემდეგ გულში ჩაბეჭდილი დავატარებ სინანულს, რომ მოყვას ის სიყვარულისათვის მე ამ გამოცდას ვერ გავუძელი. და ამისი დათმენა კი მამა გაბრიელს როგორ გაახარებდა. იყო შემთხვევა ძალიან დიდი ხილული სასწაული დამანახა. ერთ დღეს მამა გაბრიელთან მივედი და შეუძლოდ იყო. იწვა დედა პარასკევას თხოვა, ჩვენს მოყვას კარტოფილი შეუწვიო. მთელი ტაფა კარტოფილი შემიწვეს და მომართვეს. შევჭამე რამდენიმე საათის შემდეგ გაბრიელ ბერმა თქვა, კიდევ შეუწვათო. მეტი არა გვაქვს უთხრა დედა პარასკევამ. რაზედაც პასუხად მიიღო, როგორ თუ არა გვაქვს, სტუმარი მოდის და შენ არ გაქვს? და გაუშვა გარეთ. მერე მითხრა, უფალმა 5,000 ადამიანი განაცხოდა, ეგ გაუჭირდება? აბა ვთხოვოთ უფალს და გაგვიჩენსო. აი ამ დროს მართლა შემეშინდა და არ ვიცოდი საწავსულიყავი, რადგან მასთან ყოფნისას სასწაულებს ხშირად ხედავდი. ოღონდ ხილული სასწაული ჯერ არ მენახა და წარმოიდგინეთ წინ რომ კარტოფილი გამჩენოდა, რა მდგომარეობაში ჩავარდებოდი. არაფერი მithქვამს, მამა გაბრიელი მიმიხვდა და მითხრა, ხო, კარგი, ახლა გაიხედე გარეთ, აბა ვინ მოდის? მე კარებთან ვიჯექი. ბერი მოშორებით სხვა მხარეს იჯდა კუთხეში. წამით გავიხედე ჭიშკარში ზუსტად მაშინ შემოვიდა 2 მონაზონი. მამა გაბრიელი მათ ვერ დაინახავდა, რადგან კედელი უშლიდა ხელს. მაშინვე მოუტრიალდი და უთხარი, რა საოცარია, მამა გაბრიელ, მართლა შემოვიდა 2 მონაზონი მეთქი. მაკი მითხრა, ხო, კეთილი, მართალი ყოფილვარ. აბა ახლა დაჯექი და ჭამე. მე დავჯექი და დავიწყე კარტოფილის ჭამა. ცხელი იყო და ზეთი მაღლა ასხავდა. საოცარი გემოქონდა. ცოტა ვისაუბრეთ, შემდეგ კურთხევ ავიღე და გამოვედი. გზაში გამახსენდა, რომ კარტოფილი აღარ ქონდა. გარეთ კი იმიტომ გამახედა, რომ ყურადღება სხვა რამეზე გადამეტანა და არ შემშინებოდა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ვამთავრებთ ამ საოცარი წიგნის თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა კითხვას, რომლის ავტორი გახლავთ მალხაზ ჯინორია და მადლობთ უფალს, რომ ამ საშობაო და საახალწლო დღეებში კიდევ გავხადა ღირსი ამ წიგნის კითხვისა. მრავალ შობა ახალ წელს დაგასრულოთ ღმერთმა, მამა გაბრიელის კურთხეული ლოცვით და გახარებდეთ უფალი მარაჯამს. მადლობა ყურადღებისთვის.